ყველაზე საშიში! კლოუნების არ მეშინია, კლოუნები ძალიან მიყვარს და საერთოდ ვთვლი, რომ ძალიან დაუფასებელი პროფესია არის ერთი და მეორე, ეს ერთი კიდე რაღაცა შეურაცხყოფის მიზნით რომ გეძახიან კლოუნს, მაგასაც ვერ ვიგებ და ვინც მე კლოუნს მეძახით, პირიქით პატივია ჩემთვის. არ მეშინია საერთოდ, პირიქით მიყვარს კლოუნები და ვგიჟდები. სისხლის აღება საერთოდაც არ არის საშიში. აი, რისი მეშინია სიმაღლის მეოთხე ადგილზე იყოს, რამე საშინელება ამოვა. აი! აი! აი, ვისი მეშინია ყველაზე ძალიან. მეორე თუ მესამე ადგილი იყოს. მეორე, მესამე ადგილზე იყოს. Darkness-ის მეშინია ძალიან. სნეიკები მაგრამ ევასებიან სიმონ. აი, სისწრაფისაც მეშინია ძალიან. მეორე ადგილზე იყოს სისწრაფე. სპაიდერუკები მიყვარს. არ გამაჩნია კლაუსტროფობია. ეგზორციზმი მე ვარ..